ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო, დედანო, ძმანო და დანო. ჩვენ უკვე მიუახლოვდით და ხვალიდან დავიწყებთ დიდ მარხვას. წმინდასა და დიდსა ორმოცს, როგორც ამას უწოდებს ეკლესია. 40 იმიტომ რომ ვნების შვიდეული, ანუ ბოლო კვირა დიდი მარხვისა დაწყებული ლაზარეს შაბათიდან არის განსაკუთრებული დღეები გამორჩეული თავისი შინაარსითა და სახურების წესით. თუმცა მთლიანად დიდი მარხვის დღეები განსხვავებულია საღვთისმსახურო პრაქტიკის მიხედვით. არ ხდება მსახურება წმინდა ლიტურგიისა, ის მხოლოდ აღესრულება შაბათსა და კვირას და დიდ დღესასწაულებზე, ხარებას თუ დაემთხვა არის ისეთი პრაქტიკაც, როდესაც სრულ ლიტურგიას მსახურობენ ტაძრის დღესასწაულზე. დანარჩენ დღეებში კი იკითხება საგანგებო ლოცვები, შვაღამიანი ცისკარი, ჟამნები. იკითხება ყოველდღიურად საწინასწარმეტყველო მოსეს ხუთწიგნეული შექმნათა წიგნი, სოლომონის იგავები. და ყოველივე ეს ჩვენ მოგვითხრობს იმ სამწუხარო მოვლენაზე, რომლითაც ჩვენ ვიწყებთ დიდი მარხვის დღეებს და რომელსაც ეწოდება ადამის სამოთხედან განდევნა. აი დღევანდელ კვირას ეწოდება ადამის სამოთხედან განდევნა. ვიწყებთ იმიტომ, რომ კვლავ გავიხსენოთ ეს სამწუხარო შედეგი ადამიანური ცოდვისა, თუ რა დაკარგა ადამიანმა. და აი დიდი მარხვის დღეები ეს არის როგორც ადამიანის ცხოვრება ამ წუთის სოფელში. ადამიანმა დაკარგა სამოთხე. ადამიანის ბუნება, მისი სხეული მიდრეკილია ცოდვისკენ. და ამგვარად ცოდვილი ადამიანი მოგზაურობს ამ წუთის სოფელში. ამგვარად მიედინება მისი ცხოვრება, მაგრამ როგორც დიდი მარხვის დღეები მოქმედებენ სასიკეთოდ ადამიანის სულზე და ხდება განწმენდა ადამიანისა ლოცვით, მარხვით, მუხლმოდრეკით, სიკეთის ქმნით, მიტევებით, მოყვასისა, შენდობის თხოვნით. აი ამგვარად თუ
ადამიანმა განვლო თავისი ცხოვრებაც ამ წუთის სოფელში, მაშინ მას ელოდება ქრისტესთან შეხვედრა, ელოდება აღდგომის სიხარულის განცდა ამ შეხვედრისას და შემდგომ უკვე მარადიული სასუფეველი ცათა. აი ამგვარად უნდა დავინახოთ ჩვენ დიდი მარხვის დღეები და ამგვარად უნდა შეუდგეთ მას. და ისიც ვიცოდეთ, რატომ მოხდა ადამიანის განდევნა სამოთხიდან და როგორი სამწუხარო შედეგი მოიტანა ამან მთელი კაცობრიობისათვის. ადამი და ევა ღმერთმა შექმნა სიყვარულით. ჯერ შექმნა ადამი თიხისაგან და შთაბერა მას სული და საფშვინველი. და მარტო რო არ ყოფილიყო ადამი, ადამის ნაწილისაგან შექმნა ევა. ადამს იმიტომ ეწოდება ადამი, რომ ეს ნიშნავს წითელს. რამე თუ წითელი თიხის, ესე ვთქვათ, ამ სუფთა წითელი თიხის შეზაებით მოხდა მისი შექმნა. ევას იმიტომ ეწოდება ევა, ებრაულად ესა, რამე თუ ის არის დედა ყოველთა ცხოველთა, ცოცხალთა, ანუ დედა ყოველი მთელი კაცობრიობისა, დედა ყველა ადამიანისა. და დანერგა უფალმა ედემის ბაღი აღმოსავლეთში და შეამკო ეს ბაღი ყველა მშვენიერი და მსხმოიარე მცენარით. ადამმა თავად უწოდა ყველა მცენარეს სახელი, ყველა ცხოველს მან დაარქვა სახელი. ადამიანი ადამის სახით მოქმედებს ღმერთთან ერთად. ის არ არის შემოქმედი, მაგრამ სახელებს უწოდებს ხეს, ყვავილს, ცხოველს, ფრინველს. და ამგვარად აწყობს ის მიწიერ ცხოვრებას. მაგრამ ამ მიწიერ ცხოვრებაში მიზანი რა არის? განამხოლოდ ყოფნა კომფორტულად, კეთილმოწყობილად. არა, მიზანი არის ღმერთთან ურთიერთობა. ღმერთთან ურთიერთობა და ღვთისაგან ყველა იმ მადლის და წყალობის მიღება, რომელიც ღმერთს გამზადებული აქვს ადამიანისათვის. აი ამგვარად უნდა მომხდარიყო ადამ და ევას ცხოვრება და განვითარება წუთის სოფელში. შემეცნებით, სამყაროსი და რაც მთავარია, ღმერთის შემეცნებით.
ღმერთი ყოველდღიურად ეცხადებოდა მათ სამოთხეში და ესაუბრებოდა. ჩვენ რო წარმოვიდგინოთ ერთი წუთით აი ყოველდღიურობაში უფლის დიდი წყალობა, მასთან საუბარი და მისგან მიღებული სიბრძნე. სიბრძნე სამყაროზე, სიბრძნე მომავალზე, სიბრძნე მარადისობაზე. სიბრძნე თავად ადამიანის პოტენციალზე. აი ამ ყველაფერს უფალი ადამს გააცნობდა და ასწავლიდა. და სამოთხეში იყო დანერგილი ორი ხე, განსხვავებული სხვებისგან, ხე ცხოვრებისა და ხე სიკეთის და ბოროტების შებეცნების. და მხოლოდ სიკეთისა და ბოროტების შებეცნების ხის ნაყოფის არ ჭამამ დაავალა უფალმა ადამს. ეს იყო მისთვის მოცემული ღვთისმცნება. მაგრამ მოხდა ისე, რომ ბოროტმა სულმა, რომელიც ტრობით აღიძრა ადამიანების მიმართ, რამე თუ მიხვდა ის, რომ თუ ასე გაგრძელდებოდა, ადამიანი მიაღწევდა ნეტარებას, მარადიულ ნეტარებას, ბოროტის სული, ეშმაკი შევიდა გველში, რომელიც კარგ ურთიერთობაში იყო ადამიანთან, ევასთან და ევას დაუდო საცდური. უთხრა მას, რომ თუ შენ მიიღებ ამ ხის ნაყოფს, შენი ცხოვრება გახდება სხვანაირი და ისეთივე, როგორც თავად ღმერთისო. და ევამ მიიღო ეგ ნაყოფი და სიტკბო იგრძნო ამ ნაყოფისაგან, დაკმაყოფილდა, მაგრამ ეგ დაკმაყოფილება იყო ზუსტადაც ხორციელი. და ამის შემდგომ მან ადამსაც შესთავაზა და ადამაც მიიღო ეს ნაყოფი. და როდესაც მიიღეს, იხილეს, რომ არიან შიშვლები. მათ შეეცვალათ აზრთა წყობა, შეეცვალათ ფიქრები. იხილეს, რომ შიშვლები იყვნენ და თავიანთი შიშვლის დაფარვა მოუნდათ. შერცხვათ. და როდესაც უფალი სასაუბროდ კვლავ გამოეცხადა მათ, ადამი და ევა იმალებოდნენ. იმალებოდნენ და მერცხმაც უთხრა, რომ რა არის მიზეზი შენი დამალვის? და შიშველი ვარო მიუგო ადამმა, თუმცა მანამდე ეს მისთვის არ იყო დაბრკოლება უფალთან ურთიერთობისა. ანუ ადამიანს აი დღევანდელ ჩვენ მდგომარეობაში რომ შედარება გავაკეთოთ, აი ბავშვს
ხო არ წვენია თავისი სიშიშვლის. სრულებით არ წვენია. სანამდე მე არ ვეტყვით მას, რომ სირცხვილია. უნდა ჩაიცვა. ზოგჯერ არის რომ თავისითაც გააჩნია ეს გრძნობა. მაგრამ მაინც ბავშვი თავისუფალია. იმით და ეს თავისუფლება მას გააჩნია, იმიტომ რომ ვნება არ არის ჯერ მასში. ის სუფთაა. მერეა უკვე, როდესაც ხორცი ვნებიანი ხდება. და ადამიანს ეუფლება ეს გრძნობა. ამ ჩვენს დაცემულ მდგომარეობაში ეს სწორია. იმიტომ რომ ჩვენ ვწოდეთ და ჩვენი ვნება და სირცხვილი უნდა დავფაროთ. და აი ეს მდგომარეობა ადამ და ევას დაცემიდან დაიწყო. რამე თუ მათ დაარღვიეს უფლის მცნება. აქ საუბარი არ არის ან თავად სცენარეში, რომელიც იყო იქ დანერგვილი ან მის ნაყოფში. ყველაზე მნიშვნელოვანი და ტკივნეული არის ის, რომ ჩვენმა წინაპრებმა, მამათმთავრებმა დაარღვიეს ღვთის ცნება მათთვის მოცემული. და ამის შემდგომ დაიწყო ადამიანის შეცვლა. მასში შემოვიდა ავამტყოფობა, შემოვიდა სიკვდილი, ხრწნადობა, ვნება. შემოვიდა ყველანაირი ბოროტება და ცოდვა. ამას მოყვა კვლელობა კაინისაგან აბელისა, ძმამ ძმა არ დაინდო. და რაც მთავარია, ყველა შემთხვევაში ადამიანმა კი არ მიმართა სინანულს, არამედ მიმართა თავის მართლებას. როდესაც უფალმა ჰკითხა ადამს, შენ მიიღე თუ არა ამ ხის ნაყოფიო, ადამმა უპასუხა, რომ ჩემმა ცოლმა, რომელიც შენ მე მომეცი, მან მომცა ეს ნაყოფიო. ევამ თქვა, გველმა, რომელიც შენ შექმენი, მან მომცა ეს ნაყოფიო. არც ერთმა არ თქვა, რომ უფალო, ჩვენ მივიღეთ ეს ნაყოფი. დააბრალეს ერთმანეთს და რაც მთავარია, დააბრალეს ღმერთს. ცოლი, რომელიც შენ მომეცი, მან მომცა. გველი, რომელიც შენ შექმენი, მან მომცა. თავად უფალს დააბრალებს თავიანთი ქმედება. შემდგომ, როდესაც ღმერთი კითხა კაინს, სად არის შენი ძმაო? კაინი პასუხობს მას, რომ კადნიერად და თავხედურად მე რა წყემსად ვუდგევარო ჩემს ძმასო.
რა ვიცი სად არისო. აი ამგვარად ძვირფასო ძმანო და დანო კაცობრიობამ გაამრავლა ცოდვა, ბოროტება, კადნიერება, თავხედობა, ღვთის სიტყვის გარდასვლა, აბუჩად აგდება. აი ამ გზას დაადგა კაცობრიობა სამწუხაროდ და ამან გამოიწვია დაშორება ღვთისაგან და თუ პირველი ადამიანები ცოცხლობდნენ, როგორც ამას ჩვენ წმინდა წერილი გვეუბნება 700-800 წელი ღმერთმა ამ ცოდვით დაცემების გამო ადამიანის ცხოვრება შეზღუდა 120 წელით და მერე კიდე უფრო ნაკლებით უკვე მეფე დავითი ვეფსალმუნე ბრძანებს კაცის ცხოვრებაო 70 და თუ უკვე თუ ძლიერებასაშინაო 80 წელო. აი ამგვარად გადასხვაფერდა და შეიცვალა ადამიანი, მისი შინაგანი მდგომარეობა და მისი ფიზიკური მდგომარეობაც. და ამიტომაც ყველა თაობას სამწუხაროდ მოევლინა მხოლოდ მცირე რაოდენობის მართალი ადამიანი, ისე როგორც ნოე და მისი ოჯახი წარღვამდელ კაცობრიობას და ნოემ მოუწოდა სინანულისკენ, მაგრამ არ ისმინეს ადამიანებმა. შემდგომ აბრაამი და სარა და მათი შთამომავლობა და ერი, რომელიც ერთი ღმერთის ცნებას ინახავდა და ეს ყველაფერი გრძელდებოდა ქრისტეს შობამდე და ქრისტეს შობაც ერთ-ერთი არა თავარი მინდა ვთქვა, არამედ ერთ-ერთი მიზეზი, ანუ კაცთა შორის ღმერთის მოსვლა, ერთ-ერთი მიზეზი ზუსტად ის იყო, რომ მომხდარიყო განწმენდა ადამიანის ბუნებისა და ადამიანის ადამიანებს ამგვარად მისცემოდა შესაძლებლობა ღმერთთან ურთიერთობის და დაბრუნების უფალთან. და ყველაზე დიდი მიზეზი იმისა, რომ ქრისტე მოევლინა კაცობრიობას, ეს კვლავ არის სიყვარული, ძვირფასო ძმანო და დანო. სიყვარულით ადამიანის მიმართ ქრისტემ ინება განკაცებაც, ინება ტანჯვა და გვემა, ინება ჯვარზე ასვლაც და სიკვდილის მიღებაც. ყოველივე ამის საფუძველი არის სიყვარული უფლისა კაცთა მიმართ. და დიდი და წმინდა 40-ის დღეები, ეს არის დღეები სინანულისა. თუ რა დავკარგეთ, ამავ დროს ეს არის დღეები ჩვენი შეცვლის, ღვთის მადლით. იმიტომ რომ მოგვანიჭა უფალმა მადლის სულისა წმინდისა ჩვენს განსაწმენდელად
განსამხრთობელად, საწინრად, ცათა სასუფეველში დამკვიდრებისა. და აი ეს შეცვლა უნდა მოხდეს ჩვენი ცხოვრების გზაზე, ძვირფასო ძმანო და დანო. გაიწმინდოს ჩვენი გული, გონება. სულიწმინდის მადლის მოქმედებით დაცხრეს ვნება, ცოდვა გაგვშორდეს, ან ჩვენ განვეშოროთ უпроსტორად ცოდვას. და რაც მთავარია, დამკვიდრდეს ჩვენში სიყვარული ღვთისა და სიყვარული მოყვასისა. წმინდა ისაკ ასური ბრძანებს, მოწყალე გულიო, თანაუგრძნობს ყველასო. თანაუგრძნობს მართალსაც, თანაუგრძნობს ცოდვილსაც. ჩვენი ქრისტეში ცხოვრების მიზანი არის აი ამგვარი გულის შეძენა. რომ ამგვარი გახდეს ჩვენი გული. და ეს შესაძლებელია მხოლოდ ქრისტესთან ურთიერთობით. სხვა გზა არ არის და არც იქნება. მხოლოდ ქრისტესთან ურთიერთობა დააბადებს ჩვენში გულს, სუფთასა და მოწყალეს. და ამიტომაც დიდი მარხვა ეს არის მისწრაფება ქრისტესკენ, ძვირფასო ძმანო და დანო. და როგორც ვიზეიმებთ ქრისტეს აღდგომის დღესასწაულს და ამისათვის ვემზადებით ჩვენ ამგვარად ჩვენი ცხოვრების მანძილზე ჩვენ უნდა ველოდებოდეთ ქრისტესთან შეხვედრას და მასთან შეხვედრა უნდა იყოს ჩვენთვის აღსავსე სიხარულით და სული ზეიმი უნდა განვიცადოთ ჩვენი ცხოვრების დასასრულს. მერთმა დაგლოცოთ, ძვირფასო ძმანო და დანო, და ღმერთმა ყველას გვიბოძოს გული მოწყალე და მოზეიმე ქრისტეს სიხარულით. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი.